მე დღეს მოტივირებული შენიშნებით უბრუნებ საქართველოს პარლამენტს ეგრეთ წოდებული მოსმენების შესახებ კანონპროექტის პაკეტს. პრეზიდენტის კიდევ ერთი ვეტო და საპარლამენტო უმრავლესობა, რომელიც ვეტოს დასაძლევად ემზადება, ისევ გვისმენენ თუ არა და რატომ არ კარგავს ეს თემა აქტუალობას ოცნების ხელისუფლების დროსაც. მოსმენების თემა, რომელმაც წინა ხელისუფლება გადაიყოლა, ხომ არ გახდება საბედისწერო ოცნების ხელისუფლებისთვისაც? დღეს პრიორიტეტში გიორგი გოცირიძე, სევდია უგრეხელიძე, ბონდო მძინარაშვილი, ნონა ფილაური, გიორგი მიქანაძე, ხელისუფლების სახელით რატიონა თამიშვილი და ელოდეთ 8:00 მოგისმენთო. სინამდვილეში კიდე ყველა ვხედავთ, რომ აპირებთ ისევ მოგისმინოთ. გასაგებია, რომ ამას ვერსაც სასამართლოში ვერ გამოიყენებთ, მაგრამ უამრავი არეალი არსებობს, რომელსაც როდესაც შანტაჟისთვის, ზეწოლისთვის და პოლიტიკური ინტერესისათვის ასეთ მასალებს გამოიყენებთ. ეს ჩვენ მილიონჯერ ვნახეთ და სამწუხაროდ როგორც ჩანს კიდე მილიონჯერ ვნახავთ. იმიტომ რომ აი პოზიციები არის. გიორგი მიქანაძეს ეცინება თქვენი დიალოგის მსვლელობის განმავლობაში. რატო ეცინება? ბოდი ძალიან საინტერესოა და თან აიწერე. მეც გავიცინებ. კარგი, მაშინ ნონას დავუტყვით. გიორგი მიქანაძეს უნდა ჩავთო. უკვე დიალოგში, თორემ ზის და იცინის ჩვენზე. გიორგი, წინ გადადგმული ნაბიჯი არის ამ კანონის მიღება თუ უკან გადადგმული ნაბიჯია თქვენი შეფასებით როგორ? მე პირდაპირ არ გავცემ, მაგრამ გვერდულად გავცემ პასუხს, მაგრამ პასუხს გავცემ. ზოგადად თემა არის ძალიან, მე ვფიქრობ, ძალიან სენსიტიური და ძალიან მნიშვნელოვანი. მე ცალსახად და ისე ვინც ალბათ სხვა მოქალაქეები წუხან ამაზე, არ მინდა არავინ არანაირი მიზეზით რომ მომისმინოს. მე არ მინდა ეს. მაგრამ დღეს იცნობს მსოფლიო ჯულიან ასანჟის, ასევე ედუარდ სნოუდენის მოვლენას. ესენი მართლა მოვლენები არიან თანამედროვე მსოფლიოს ისტორიაში და მათ აჩვენეს თუ როგორ მუშაობს ზოგადად ქვეყნების უსაფრთხოების სამსახურები. აქედან გამომდინარე გამოწვევა არის ნამდვილად სერიოზული. ჩვენ გვაქვს გეზი ევროინტეგრაციისკენ აღებული. ჩვენი სამეზობლო პოლიტიკაც გასათვალისწინებელია, კონფლიქტის ზონებიც გასათვალისწინებელია და შიდა პრობლემებიც არის გასათვალისწინებელი. აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი სერიოზული პრობლემის წინაშე ვდგავართ. ფაქტობრივად მე აი ამ მოვლენებს რო უყურებ, ყველა თანხდება, რომ ეს კანონი და რეგულაცია არის აუცილებლად მისაღები. ყველა თანხდება ამაზე. ეხა როგორ? ეხა მეორე თემა მოდის, როგორ? თქვენ კაპიტონმა მშვენივრად ზანა ნებისმიერ კანონს და ნორმას ისე მოირგებ შენ, როგორც შენ გაგიხარდება. როგორც დაუშავად იგივე არასამთავრობო სექტორი, როგორც პრეზიდენტი, არა სიტყვაზე ვიძახი, როგორც პრეზიდენტი ბრძანებს და ასე შემდეგ, მე თუ გნებავთ ხოლ ვარიანტებს შემოგთავაზებთ, როგორ შეიძლება პრეზიდენტის ინიციატივის შემთხვევაში თავი არიდო იმ ვალდებულებას, რომ პირნათელი იყოს საზოგადოების წინაშე. გამორიცხულია ხრელს ყოველთვის ნახავ. აქ არის თემა საკითხი რაში? პასუხისგებლობა ერთი საკითხი და მეორე არის ნდობა, რასაც ბატონი ბონდო ბძანებდა. თუ ამ ორი ჩვენ თუ სახელმწიფოებრიობას ნდობა სახელმწიფო ინსტიტუტების ნდობა სახელმწიფო ინსტიტუტების მიმართ, ამას ვამბობ მე ზუსტად, იმიტომ რომ ადამიანები შეიცვლებიან და ინსტიტუტი იგივე დარჩება და თავი ვინ მოვა, ხო? იქ მაინც საბოლოო ჯამში ამ ინსტიტუტებს მართავს ადამიანი. ადამიანი ვერც ერთი ინსტიტუტი ვერ იმართ. ამ ადამიანებს აქვთ მანკიერი მხარეები. თუმცა ჩვენ თუ არ ვენდობით და ხედავთ რონდობლობის მომენტია, ზუსტად დემოკრატიული ქვეყნების სისტემა არის ისეთი, რომ დგება არჩევნების მომენტი, როცა საზოგადოება აკეთებს არჩევნას, რომ ეს ადამიანი ამ კანონს იყენებს ცუდად და ჩვენ ამას აღარ უნდა ვენდოთ. მაგრამ თუ შეიძლება დავამთავრო და მე დავამთავრე რა, რომ აზრი ბოლომდე ჩამოვაყალიბო, ხო? აი ამ შესაბამისად, აი ცალკე გამოყოფით ვქმნით, მე ვფიქრობ რაღაც ახალ ბიუროკრატიულ მექანიზმებს, ახალ ისევ პრობლემებს, ახალ როგორც პრეზიდენტი და პრემიერი ერთმანეთს როგორც კონკურენტებს იყურებენ და ეს არის სრული სიგიჟე და არ შეიძლება. გიორგი, არის თუ არა საშიშროება, როგორ ფიქრობ და როგორ უნდა მოვიქცეთ, ისე რომ არ იყოს იმის საშიშროება, რომ ისევ გვისმენდნენ? რა არის, იცი? და მე ხა თუ შეიძლება დავამთავრებ და ამაზეც პასუხი იქნება, რაც მე წეგან დავიწყე. ერთი წუთი, ხო, გიორგი. ერთი წუთი მეყოფა თავისუფლად. აა საუბარი მაქვს რაზე, რომ უბრალოდ ფაქტია, რომ
ყველა ნებისმიერი ქვეყანა და სახელმწიფო და მთავრობა დგას იმ გამოწვევის წინაშე, რომ ამ პრობლემას უნდა მიხედოს. აუცილებლად არის მისახედი. აქ ჩვენთანაც არავინ არ ეწინააღმდეგება. უბრალოდ რაღაცა უბრალოდ რო შეეწინააღმდეგონ, უბრალოდ რო ოპონირება გაუწიონ, უბრალოდ რო განსხვავებული აზრი თქვან, ამაშია რეალური არსი ჩადებული დღევანდელი წინააღმდეგობის. მე ვფიქრობ, მასე ნებისმიერანაც ვახსენე. ნებისმიერ პოლიციელს შეუძლია იარაღი გამოიყენო ძალიან ცუდად ნებისმიერი მოქალაქის წინააღმდეგ. მაგრამ მას აქვს ამის უფლებამოსილება მინიჭებული. შეიძლება რომ აუკრძალო საჭიროების შემთხვევაში მას გამოიყენოს. ასე მე უტრირებას ვახდენ ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ სხვანაირად ვერ შეიძლება რომ თქვა პოზიცია ამ დავას ფიქსირო და რაც შეეხება ხო ბოლოს საკითხს. ერთადერთი თემა არსებობს ჩემი აზრით რაში, რომ ტექნიკური თვალსაზრისით ისე იყოს უზრუნველყოფილი აი ამ მექანიზმის განხორციელება, არა ინსტიტუციური თვალსაზრისით, იმიტომ რომ ინსტიტუციების ნდობის პრობლემა ყოველთვის დადგება. უბრალოდ ტექნიკურად მოეწყოს ისე, რომ ვერ შეძლოს ვერავინ, რომ აი ეს მიყურადება არამიზნობრივად განახორციელოს. იმაზე არის საუბარი, გამოიყენებს, არ გამოიყენებს. უბრალოდ ტექნიკურად ვერ შეძლოს. აი ამაზე შეიძლება ვიდაოთ, მიმჟელო და არა რაღაცა ჩასასწავლო პოზიციებში ხო. გვისმენდნენ. გვისმენენ, დამაინტერესა საფწუხარო ცოტა ისაუბრა ბატონმა გიორგი, თორე ამაზრზე განავითარებდა ალბათ. არ არის აუცილებელი რომ ეს ესე ცალკე სისტემა იყოს და გამოტანილი, იგი იპყრობს ყურადღებას. ეს სისტემები განსაკუთრებით სხვათაშორის პოლიტიკური მიყურადების სისტემები პირიქით შიდა სისტემები იყო ყოველთვის რაღაც სხვაში, შსსში იყო, სადღაც იყო, რაც არავინ არ იცოდა მოფარებულში, ისე აკეთებდნენ ამას. და სახელი რო ერქმევა და გამოტანილი არის, ეს მართლაც იპყრობს ყურადღებას. და მე შეკითხვაზე მუხს, როგორ განმარტავენ, აი როგორ რანაირად ეწინააღმდეგება კონსტიტუცია. გიორგი, თქვენ აუცილებლად გეკნებათ საშუალება. დიახ, მანამდე ბატონ გიორგის მინდა დაუსაშეკეთ. მე 16 მუხლი ახსენე თქვენ, მე 16 მუხლი რა თვალსაზრისით არის უფრო. ხო და აი პიროვნული განვითარების. არა, წავიკითხე, მაგრამ თქვენ რო იურისტი ბრძანდებით, აი თქვით დაუშვათ თქვენი კვალიფიკაციიდან გამომდინარე, როგორ ეწინააღმდეგება პრეზიდენტის რეკომენდაციას. წავიკითხე, მაგრამ თქვენ რა ასის 16 მუხლი იცავს პიროვნული განვითარების უფლებას? ეს არის ადამიანის. ხო და როგორ იზღუდება ახლა ეს კითხვა მაგ? საზოგადოების მეორე წარმომადგენელთან ურთიერთობაში ისაუბროს ტელეფონით და საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას თუ წაიკითხავთ, იქ ნახავთ იმას, რომ ეს არსებული კანონმდებლობა და არსებული თვალთვალის და მიყურადების სისტემა ადამიანს უბიძგებს უარი თქვას ტელეფონზე საუბრისაგან და საზოგადოების. მაშინ ახლა ესეთი რაღაცა მითხარით პოლიციელს, რომელსაც აქვს იარაღი. ეს არის საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს პოლიციელს, რომელსაც აქვს იარაღი, შეუძლია თუ არა როგორ ეწინააღმდეგება კონსტიტუციის მე-16 მუხს ამ კითხვაზე პასუხის მისაღებად, თქვენ შეგიძლიათ წაიკითხოთ საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ 2016 წლის აპრილში მიღებული გადაწყვეტილება და ამ დასმულ კითხვაზე პასუხს თქვენ მოიძიეთ ამ გადაწყვეტილებას. გავიგე, მაგრამ ასე პოლიციელი ნებისმიერ, რომელსაც აქვს იარაღი ხელში, შეუძლია ნებისმიერ ორი ტელეფონით მოსაუბრე ტიპთან ადამიანთან მივიდეს და დაახალო შუბში იარაღი. მაშინ ჩამოართოთ ყველა პოლიციელს იარაღი? ლოგიკა სად არის? ანუ იქ აპრიორი მუხში არის კვეთება, აპრიორი მუხში არის კვეთება. იკვეთება აპრიორი იკვეთება ინტერპრეტაციაში პრობლემები და თქვენ თუ თქვენებური ინტერპრეტაციას გააკეთებთ, ის შეიძლება პრობლემა. იმიტომ რომ კონსტიტუციის სასამართლოს გადა თავისუფლებას არ ზღუდავს. მაშინ გიორგი მე გთხოვთ, არ ზღუდავს. თქვენ ვერ ახსენეთ, ვერ დაამტკიცეთ რომ ზღუდავს. კვეთ თქვენ ამ საკითხს საკონსტიტუციო სასამართლოს მართლო საკონსტიტუციო სასამართლო და ამაში გასაღების სუსის ხელში ეწინააღმდეგება საქართველოს პოლიციის ხელში ეწინააღმდეგება ამის საშუალება ჩვენ დებატის საშუალება გვექნება. მე გთხოვთ მომცეთ საშუალება. დიდი მადლობა რატიო ნათამიშვილი გვერდებოდა პირდაპირ ეს. დიახ გიორგი, კონსტიტუციის მუხლებს იშველებენ ხშირად. კონსტიტუციის მუხლებში პირდაპირ წერია მოსმენა ასე შემდეგ გარშელები, მაგრამ მარი მითითებული იქ თუ ეს სასამართლო მარ გადაწყვიტა და არ დადგა ამის საჭირო. შესაბამისად კონსტიტუციის მე-16 და მე-20 მუხლების მოყვანა რომ ეწინააღმდეგება ლოგიკაში ვერ ჯდება თუ მას არ მიიჩნევთ რაღაც ინტერპრეტაციებზე, სადღაც რაღაცას არ. ხო, ამიტომ ამბობ, პირდაპირ არ გულისხმობს. გასაგებია, დიდი მადლობა სერგეა უგრეხელიძე, ბონდო დინარაშვილი, ნონა ფილაური, გიორგი მიქანაძე, გიორგი გოცირიძე, რატი იონათამიშვილი.